ეს არის ადგილი, სადაც ვერავინ ვერ გაახარა ტკუნა, ანუ ყოველივე სრულიად ჩაბეჭდებულად ჩამქნარია ეს ადგილი მაგალითად, რამოდენიმე მენერგი და ჩვენთან მოვიდნენ თხოვნით, რომ იქნები ჩაგვიგდეთო, ისე რომ გაიხაროთ. ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა, რომ გამეხარებინა მცენარე, სადაც ვერავინ ვერ გაახარა და ყველა შემთხვევაში ფურჩდებოდა. მე და ჩემმა კოლეგამ ლევანიმ დავგეგმეთ ეს ჩარგვა, რა თქმა უნდა შევიძინეთ ჯანსაღი ნერგები, შევარჩიეთ ისეთი, რომ გაეხარა, რა თქმა უნდა ნერგსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასევე შევარჩიეთ ნიადაგი, რომელიც გავუკეთეთ ფესვებთან, რომ უფრო უკეთესი ყოფილიყო, რადგან აქ იყო ძალიან ცუდი ნიადაგი, მტვერივი, ასევე გავუკეთეთ დრენაჟირება. რა თქმა უნდა, ეს საკმარისი არ იყო, ჩვენ იმის მერე, ჩარგვის მერე ვუვლით რეგულარულად ამ მცენარეს, რომ გაიხაროს და ყველაფერი იზარდოს და შეიცოს ეს ღობე. და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ჩვენ ამ გამოწვევას გავუმკლავდით და ჩვენი ძალისხმევა არ ჩაიყარა წყალში. ასე რომ თუ ვინმეს გაქვთ მცენარეები ჩასარგავი და არ იცით როგორ ჩარგოთ ისე რომ სწორად და გაიხაროთ, შეგიძლიათ მოგვმართოთ და ჩვენ გაგიკეთებთ ამ მომსახურებას.